მთავარი არის კიბორდის მარჯვენა 1 4 ჩემ თამაშობს. ცდილობ რომ ცუდად გავაკეთოთ ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ცუდად დაგვრჩა უცბად. ვახ, ნუ უკვე დროა. უცბად ორი ბრენინი უკვე გავყიდე. აი ამისგან კაი ის მიყიდა 75 მილიონიანი. და წავიდე ვითევზავთ. რამე კაი ბრეინოტი ამოვაგდოთ. დაველოდოთ. აი არა მოდის. მანამდე აი ეს არ მინდა. Alfa difesa. ო თუ ასე მინდა გვიტკაცინოს ყველა არ ჩემ თავს. ოპა დაგვიტკალაცინა. ოპა ესეთი მაგარი რაღაცა ცხოვრებაში აი ნიეტ რა ცხოვრებაში არ მინახავს. ოპა ეხლა რა კაი რაღაცეები გამოვა და გავემზადოთ. ვაუ ვა ვინი პენტაკო აქინა აქ შესვლა შეიძლება? არ. ეგ ჯერ არა არის შესვლა შეიძლებოდეს და რაღაც ვა სამი ეფექტი აქვს მაგ განგსტერ ფუდერას. მეგობრებო, ყველაფერი მე არ დამარტყა ბიჭო. რამე ფანარევით არ არის აქ. რომ განათოს ცოტა სამი ეფექტი აქვს მაგას. კაი, რამე წესიერი არ გამოდის რა მოყვეს. ბიჭო, აქ არ მინდა. აი იქ მივიდეს უცბად. აი აქ რამე ლაქი ბლოკებია რა. ჯერ ლაქი ბლოკები არ გამოდის, მაგრამ სამაგეროდ სუპერ სპინი გვაქვს. გეხვეწები რამე ლაქი ბლოკი დაგვიგდე რა. აი ეს 1 მილიონი რაში მინდა, არ ვიცი. ე აქ შესვლის არ დაემატება? ახ ბიჭო. გუშტში უნდა ხვდება თუ არა ეს? არა მინდა გუშტში. აა თანადროე ყველა ეფექტი არ არჩევ. ერთი და რამე მაინც არ გამოდის მანამდე მეგობრებო ჩვენ ვითევზაობთ ან სუპერ ისმა ცეკვა ცეკვით რო ვთევზაობ. ძალიან საღადაოა ცეკვა ცეკვა. ანუ ვინი პიცან მინდა მე ყველა ეფექტი და არა სამი ეფექტი. Tentacolo tecnico. ეს არც ისე ცუდია. ვითევზაობთ ვიღაცას ბურტის ეფექტი ჯერ კიდევ არ გაარტყა. აგერ ანუ ვინი პიცანინი ბურტის ეფექტით. Trulimero trulicina. ტრულიმერა ბიჭო. რა უქენი მას გეტყვი იცი? აი ტრულიმერა ტრულიჩინა გაიკეთეთ შენ თქვენ გაზრდ. რა ხდება იქ ნამდენ განახლება? თან ტაკოზმა 10x ლუხი თუ რაღაცაო ხო? რაღაცა Tentacolo tecnico. კიდე ეს და კაი რამე კაი არ გამოვა ეხა? ვათ ესე დაგვიტკაცუნა და მზივარს. აქ შესვლა მაინც დაემატა. რა მიაქვს ეფექტი იქ ჩემ აა სუპერის დამიგო რა. ეხა ძალიან ზოგჯერ მართლა კაი რაღაც რა? რაღაცა ხმა გამიგონა. მოდი გავყიდოთ რაღაცეები, რომ გვქონდეს სად აწუ ესე უნდა გაიარო, ხო? აი გავყიდე, რამდენჯერ უნდა გაყიდო პროსტა აი კალეროს გავყიდოთ. რამდენს ისე რომ გავყიდოთ, მეტი მილიონი მოგვეცა, თვითონ გვჭირდებოდა. კაი, ეხა ნუ მინი პიცანინი რა ყველა ეფექტით. ეფექტების ის მაქვს არა და სარწყელა. აგერ ლი ლი ლარი ლა ბუშტის ეფექტით რაღაცა ბუშტის ბაბულ ქივი. სიგმა ბოისო გაიწყდა ყველა ეფექტი იგიც მოწმობს. ვახ, ე ჩვეულებრივი თევზაობაზე ვართ. რამე განახ ე! ეს რა რა არის ბიჭო? მაგრამ აქ შესვლა მაინც ბუშტის სარკე ის არის ეს. Cicleteirina bicicleteirina. მოდი ერთი წავითევზაოთ, აბა მოდი რა წავითევზაოთ. ლაკი ბლოკები რამე არა ვა ძმა სიკრეტი. მეგობრებო გლიჩით ლაიქის. Cicleteirina, bicicleteirina. ვახ ძმა. სიკრეტი ვიყიდეთ თან ეფექტია. მიდი რამე ეფექტი გავიწყე. ერთი ეფექტი მარტო. 850 მილიონი ჩი რაღაცა 280 მილიონი წამში ძალიან მაგარია. მესამე სართულზე ამას რა თქმა უნდა ავ ერთ ესე ვერ დავდივართ, კარგად, აი ესე. ჩიკლეტეირები, ჩიკლეტეირა. აქ ეხა ჩიკლეტეირა გამოვა? თუ ჩიკლეტეირას ეფექტები დაიწყო, ეს გამოვა მიაშუშურებენ ჩიკლეტეირები ისე. Zirafa celeste. ჟირაფა. რამე არა კი ვარ. ეხა თუ ეფექტები გაირწყა იქნება. ჟირაფა. დაიმონდის არა ხო კრაფის ეფექტი რა, კაი. Lucky block. ერთი ეფექტი რამე კაი. ნუ კაი, გავუშვათ. ტაკო ძმა. ლოს ტაკო ეს რა არის ძმა? მოდი ჩემთან, მოდი მამასთან, მოდი. მოდი მამასთან, მოდი, უეფექტოდ მირჩევდები. მოდი გთხოვ. ვაიმე. სად არის? მოდი ჩემთან. მეგობრებო, ძალიან მიჭედავს. არა, გავუშვი. ეს სუპერ ტაკო ძმა. არ ვიცი ვიყიდე თუ არა, მაგრამ ვიბრძოლე. ტოტოტო სახურ! ტოტოტო სახურ. ვინ ვიყიდე არ ვიცი, მაგრამ ტოტოტო სახური მე მინდა მეგობრებო, უეჭველი ემოციების გარდა მჭირს. ტოტოტო. აუ, ადგილი არ მაქვს, ჩემი გავარე. არა, არა, მაქვს ადგილი. არა, Zirafa celeste. ჩემი ბრეინო. აი, ყველაფერი ამ გაჭედვების ბრალია, მაგრამ ამ სიკრეტისთვის მადლიერები ვართ. რამე ჟირაფა სელესტრე ბიჭო, რაც მინდა, არ მინდა თქვენი ჟირაფა სელესტრე. Bombardini tortini. ეს რა არის? ეს ბიჭო რა არის? გენახდება ბუშტებში თუ არა ვიდა? აუ ქრაფმა დამარტყა. ეს ეფექტობის ის გვაქვს. მოდი, აუ ვიყიდო თორე ესე გამექცევა ისევ ეს გამექცევა, არ გამექცე, შენ მაინც არ გამექცე. ვაიმე არ გამექცე. ვაიმე არა, არა, ბრეინოთ გუდი, ბრეინოთ გუდი. აუ. ამდენი ბრეინოთ გუდი გამექცე. ვახ. აი მიჭედავს, ვახ, მიჭედავს. აი რამდენი ბრეინოთ გუდი გაგექცევათ. იქ გავჩუმდე ცოტა ხანი. აუ ეს ცეკვა ხელს მიშლის უფრო. აუ რა ხდება ესე? კარგი რაღაცები არ გამოვიდეს მაგის ეფექტი ამოგვეწყო. ჰოპა, მოდი აქ გავლახოთ. მოდი აქ, მოდი აქ. მოდი აქ, მოდი აქ. რაღაცა დაიწერა, კიდევ რაღაცა გამოვა. ეს კი ვიყიდეთ ერთი სიკრეტი, მაგრამ მეორე არ გვინდა ვითომ? მეორე ვითომ არ გვინდა ბიჭო. აუ კიდე დაგვიტკაცუნებ სემი, მიდი დაგვიტკაცუნე სემი, მიდი. კლოც. სემის მამაზე დავსკრი, დაგვიტკაცუნა. ოპა, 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 ოპა. კლაცან, კლუცან, კლუცან, კლუცან. მიხვეწები არ გამიჭედო ისევ ეხა რამე რაღაცა კაი გამოვა. შესვლა ისევ არ დაიმატა რაღაცა ჰაკერები რამე აბა ამის შემდეგ ბრაზილიური მიაუ ეფექტი, მიაუ გამოდის თუ რა ხდება? მიაუ ეფექტიც გამოდის მაგარი. ხო მეგობრებო, ეს არის წესი რა. თუ მიაუს ეფექტი არის, ესე იგი მიაუ გამოდის. ეს წესების ველში ჩაიწერეთ. ლერის წესების ველში. აუ აი ეს რა არის ბიჭო? ერთ ვყიდი. წითელი ამით. ამას ორი ეფექტი მეჭირდა. მიაუს ეფექტიც ისარტყელა რა. ოპა, ბლოკერი ბუშტებში ავლე, ოპა, ოპა. ვიცეკვოთ, ვიცეკვოთ, მაგრამ არ გვენაღლება შენ. ერთი ლაქი ბლოკი გამოსული არ დავკითხე მას უკვე აი ბაზასთან არ გიშოვებს. ესე აი ეს შემიძლია. ბრეინოტ რატო არ ვყიდი ნუ? ვერც ვყიდულობ რაღაც. ეს ვინ არის? მე მგონი, ყიდვა შეგვიძლია გაყიდვა არ ტექნოლოგია. რამე ზოდი არ მოხდეს არ წამაქცევ და ხვეწები. ეს შეთვის ეფექტია ეს მგონი კაი. მოდი ახლა ძალიან რო არ გამიჭედოს, ცოტა ვიგრინოთ. გაჭედვაზე მეგობრებო და ესე ოჯვერი დაავარგეთ. რამდენი ბრეინროტი გავუშვი ხელიდან? უბრალოდ საცემი არის ლერი. საცემი ვარ ეხლა. ეს რა უნდა ჩავაბაროთ აქ რაღაც ექვსი რა უნდა ჩავაბაროთ? აი მე მაინც არ მგონია მგონი ხო? აუ მანამდე სანამ რამე გამოვა ვითევზაო რა იქნება. Lucky block აღარ მინდა თევზა. Lucky block. ოი მამა შეგერგოთ Lucky block. Lucky block. აი არა არა ბრა მობრძანდით. ვაი დედა ადგილი არ Lucky block. ვაი დედა თუ ადგილი არ მაქვს. ნებისმიერ ბრეინროტს გავყიდი გეხვეწები. ურკალე რომ გავყიდოთ სიტყვა ურკალე გავყიდოთ ეს. გავყიდე ყველა ბრეინროტი ამ ლაქი ბლოკების მის. მოდი აქ. Lucky block. მე შენც. Lucky block. იტაკო ლაქი ბლოკს ყიდულობ ბრეინროტს. ტაკოსთვის ადგილი არ მაქვს. Lucky blocks. გავყიდოთ ლას ორკალერი. ვაიმე ლოსი გამოვიდა თუ ტაკო. Lucky block. არა, ლოსი უფრო მაგარია მეგობრებო და ლოს ტაკო არა, ლოს ტაკო, აი ერთხელ მაინც უნდა გყიდეს ლოს ტაკო რა. Lucky block. ახლა ბუშტებშიც არ ავიდეს ნაგლი ეს. ბუშტებში მაინც ასულიყო. Lucky block. ოპა, ვიყიდეთ არ მჯერა. მე კიდე რომელი რაღაცა უნდა გავყიდო კიდე. ტრალალელო გავყიდოთ. აღარ შემიძლია. ვაიმე. დამეცალა ფასა ბიჭო. მოდი ჩემთან შენაც. Lucky block. ოი. ოი, დავიღალე მანამდე მივახსნათ ერთი კარგად ეს ლაქი ბლოკები. ვა, ერთ-ერთი ეფექტი აქვს ტაკოსი. მოდი გავხსნათ. რამე 6 7 მიდი 6 7. აუ, ალესიო და კაი. აუ, ეს ეფექტიანი იყო, იქით გავიდეთ, რამე კაი და ლოს ბუმბინიტოსი ადრე რომ მომპარეს, აი ეგრე დავებრუნე მაინც, მაგრამ იმას ერთი ნული ეფექტი ქონდა, სანაგი. როც გავხსნათ მეგობრებო ჩვენი ტაკო ეფექტი, ტაკოს ეფექტიანი, აი ამას არ ვუყურებთ, შანსი, აი არ ვუყურებთ. თან რამე ბრეინროტები, აუ ბურბა ლოლი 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 თქო ფანტომები. შეხვა ლოს შეხვა ხო არის? ხო. ლოს შეხვა, აბა ადმინი. ადმინს ეს არ უნდა ვუყურო თვალებში. ოპა, ჩვეულებრივ ლოს ბომბინიტოსები დავებრუნეს ლოს რომ მოგპარეს მეგობრებო. მივახსნათ ეს ლაქი ბლოკიც. რამე კაი რა. ჭო შეხვახვები და ისინი არ აი, მინდა მაინც ბრეინროტებია, როცა ბრეინროტები ყველაფერი მინდა. აი ესეთი ბრეინროტები დავაგდე მოკლედ. ბუმბინი პიცანი იმისა და ყველა ეფექტით, ა მიპასუხეთ. აბა ჩემი ბუმბინი პიცანი ყველა ეფექტით სადა. ე მოგვატყუეს ხალხო. ლერო ლერო ტაკოს ეფექტით. რამე ლაქი ბლოკს არ უშვებს ე? აი სანამ ლაქი, აუ, რა ლაქი ბლოკი ეზა უნდა გავყიდო და. ე რამდენი რაღაცა უნდა გავყიდო. აი ჩვეულებრივი ლოსი გავყიდო. რამდენი აუ, არა ეს დამჭირდება რებითისთვის. ერთი ალესი, აი ეს ალესიოები გავყიდეთ რა. უკვე აღარ ვაქცევ ყურადღებას. აუ, სხვა შემოვიდა მეგობრებო, ბოლოს გავიდეთ. თავიდან შევიდეთ მეგობრებო, იმიტომ რომ სხვა შემოვიდა სერვერზე. გემშვიდობებით ნახვამდის მეგობრებო, იმიტომ რომ მარტო აი ამ წუთებზე იწერს. ანუ მეგობრებო, ის ვიგულისხმე, რომ ანუ 15 წუთს მერც არ იწერს და გემშვიდობებით.